სახელითა მამისათა დაძმისათა დაწმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი. ჩემო ძვირფასებო, წირვის წინ მე შეკითხვა დაგისვით, რომ თქვენი თავისთვის შეკითხვა დაგისვათ და მე ბუნებრივია იგივე კითხვა დაუსვი საკუთარ თავს. მე მართლმადიდებელი მოძღვარი, ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარი. ყალებს წინამძღვარი წმინდა ნიკოლოზი გახლავთ. მე ხილული შემსრულებელი ვარ მოვალეობის. რატო მოვდივარ? იმიტომ რომ წირვა აღვასრულო, რა თქმა უნდა, მაგრამ მარტო მაგიტომ არა. ძალიან გული მტკივა და მეწვება იმ მოვლენების შესახებ, რაც ვითარდება ერში და ბერში. როცა ვხედავ ჩემი ქვეყანა რა მდგომარეობაშია, როგორ ღაფავს სულს მოსახლეობა, რა დღეშია ფლორა და ფაუნა, სვანეთი ფაქტიურად ძალიან დიდი სტიქიური უბედურების ქვეშ მოექცა და აი ამ დროს ჩვენი ხელისუფლება ძალიან დიდ ფანტას მილიონებს უხდის ერთ მამათ მავალს, ცნობილ მომღერალს ელტონ ჯონს, რო ჩამოვიდეს და იქ იმღეროს და იქ აკნიოს უკანალი, სადაც წმინდა ნინო შემოდის და საქართველოში შემოაქვს ქრისტიანობა. ეგ არაფერი კიდე, აი იქ იკრიბებიან ჩვენი ახლობლები, მართლმადიდებელი ქრისტიანები, დიდ თანხას იხდიან, რომ ეს სანახაობა ნახონ. ხო, არ გეგონოთ, რომ მე მუსიკის ჰობი ამჭირს ან რაღაც, მე გაზრდილი ვარ ელტონ ჯონის სიმღერებზე. გენიალური მუსიკოსი და შემსრულებელია. მაგრამ ეხლა როცა შენ 17 მაისს გამოხვედი და უარი უთხარი LGBT-ს აღლუმს, დარწმუნებული ვარ, ნახევარი საზოგადოება, ვინც იქ ჩოხები და შვილები გამოვიდა, ისინი და მათი ახლობლები იყვნენ ბათუმში ჩასულები და დიდი სიამოვნება მიიღეს პეტრე პავლოვის მარხვაში. კიდევ ვიმეორებ, არ გეგონოთ ეხლა მე წინააღმდეგი ვიყო სოფლიო ჩემპიონატის ან სიმღერის ან ცეკვის. სიცხვილია, იგივე თქვენ მოგმართავთ. მთელი მარხვა რო სოფლიო ჩემპიონატის ყურებაში გაატარეთ და ცივი პივის წრუპვაში. და ამ დროს არაფერი რო არ მიგვიღია, არც პეტრე პავლეს ცხოვრება წაგიკითხავს და არც იკეთე გაგვიკეთებია საერთოდ. ახლა ყველას არ ეხება მართალია, მაგრამ უმრავლესობას საქართველოში ეს ბუნებრივია ეხება. აი ძალიან გული მტკივა და მე წირვაზე იმიტომ მოვდივარ, რომ კიდევ აღარ მეტკინოს გული და მარტო გულის ტკივილი არაფერს არ შველის, იმიტომ რომ ერთხელ უკვე იმდენჯერ მატკინეს გული, რომ სამანტყოფოში ვიწექი. ეხლაც კიდევ მატკინეს გული შინაურემა და გარეულება, მაგრამ მადლი, წირვა, ლოცვა, აღსარება და ზიარება გვიცავს ჩვენ აი ამ გულის ტკივილებისაგან. თორემ ჩვენ რო ღმერთი არ გვიცავდეს და ჩვენ რომ აღსარება და ზიარება და მარხვა არ გვიცავდეს, ნახევარი ნორმალური ადამიანები გაწყდებოდნენ. იმდენი სანერვიულოა ოჯახში თუ გარეთ, ქვეყანაში თუ ეკლესიაში. ხედავ გუშინდელი უღირსად ნაკურთხი ღდელი, ის ღდელი კი არა, სტიქაროსანი კი არა, ადამიანი არ არის, გამოდის და ვიღაც ჭორიკანა გრიგოლიასთან პირველებში ეკლესიას განაქიქებს. პატრიარქი ძალიან უყვარს, აღნიშნავს ამ დროს და აგინებს საპატრიარქოს, რომ არ დაუჭირა მხარი ვიღაც იდიოტებთან გამოსულიყავი ჩვენ სპორტის სასახლეში და ყოველთა ქართველთა ეროვნულ შეკრებაზე რო არ მივედით ვიღაც შიზოფრენიკებთან. პირდაპირ ვიძახი ამას. ან რატო უჭირავთ იმათ ხატები საერთოდ, ან ვინ არის? იქავე ერთმანეთი დაჭამეს და ერთმანეთს ლანძღვა და გინა. 17,000 ლარი გადაიხადეს. ეს ფული საიდან? ამდენი თუ ფული თუ გაქვს ჩვენი მთავრობის არ იყოს და იმ ვიღაც მამათ მავარს რომ მილიონებს უხდი, ამდენი გაჭირვებული ყავ, შედალოთ შვილი, ამდენი მრავალშვილიანი, ამდენი ბანკის მოვალე ყავ, ვის უხდი თანხას, რაში იხდი თანხას? ესე როგორ აგძურ შენი ქვეყანა და შენი ხალხი, რომ აი მას აკეთებ? აი ამ დროს ნორმალური ხალხი პირიქით შავ დროსებს აღმართავდა და იტყოდა, რომ მოდი საყოველთაო გლოვა გამოვაცხადოთ, რომ ასეთი მძიმე მდგომარეობა ქვეყანაში და პეტრე პავლობის მარხვას უფრო გავამკასრებდი და უფრო შინაარსიანს გავხდიდი, ვიდრე ეხლა იყო. ან ისე როგორ უნდა გეზიზღებოდეს მართლმადიდებელი რუსები, რომ კათოლიკე ხორვატებს ემხრობი? ან ამ რუსებმა ისეთი ზიზღი როგორ დაიმსახურეს, რომ ყველა იყო ხორვატების მხარეზე? ეს უკვე ჩამაფიქრებელია. აი ეშმაკმა რა გააკეთა, უყურეთ, რომ მართლმადიდებელი რუსი და მართლმადიდებელი უკრაინელი ერთმანეთს წაკიდა, ერთმანეთი ეზიზღებათ, ერთმანეთის ამოწყვეტა უნდათ.
ერთი ეკლესია აქვთ მათ, ჩემოძირფასებო, კიევსკაი რასია იყო ადრე და ანდრია მოციქულმა კიევის რუსეთში დაარსა ერთი კათოლიკე ავტოკეფალიური ეკლესია. ეხლა უნდათ რომ ცალკე უკრაინის ეკლესია შეიქმნა და ჩვენ უხერხულ მდგომარეობაში გვაყენებს სოფლიო საპატრიარქო თუ მოსკოვის საპატრიარქო. ერთს მივემხრობით აღიარებენ მეორენი აფხაზეთის დამოუკიდებლობას, იმას მივემხრობთ ისინი აღიარებენ დილემის წინაშე ვარ. ეს არის მართლმადიდებლობა? ეს არის ძმობა? ეს არის იმიტომაცა ვარ ჩემოძირფასებო მართლმადებლები კარგ დღეში, იმიტომაც გულშემავთ კიბრობდით ვიღაც ვიღაცები, ოღონდ კი რუსეთი დამარცხდეს. რატო გიხარია რომ დამარცხდეს რუსეთი? მითხარი რომ ვინ გონი ამერიკა იქნება შენ ხარეზე, ან ევროპა იქნება შენ ხარეზე, ან კათოლიკე და მუსლიმანები იქნებიან შენ ხარეზე. მაგრამ ისე აგვირია ტვინი ეშმაკმა, ისე გძურს ქართველებს და რუსებს ერთმანეთი და უკრაინელებს და რუსებს, რომ ისე არ აგძურს სხვა ეროვნებები. აი ნახეთ რამხელა მზაკვარია ეშმაკი და ჩვენ რა იდიოტები ვართ, რომ როგორ არის აწყობილი ეს ყველაფერი, რომ დასანახავად არ გვინდა. კი ეხლა ვიტყვით რომ ოკუპანტები არიან, რა თქმა უნდა ოკუპანტები არიან, მაგრამ რაღაცა ჩვენი ბრალი სხვა არ არის, აბა დაუკვირდით კარგად. ჩვენი იდიოტობა სხვა არ არის ხანდახან რაღაც რაღაცეებში, აბა კარგად დაუკვირდით ჩემოძირფასებო. ხუთშაბათს ჩემს სულიერშვილთან ჰქონდა საუბარი ერთ ქართველ ლიტერატორს თამაზ ჩხეიძეს შემოუტანია ტერმინი ოიკოფობია. ოიკო არის სახლი, ფობია არის შიში. ბერძნული ტერმინია და თითქოს ქართველებს ჭირს ჩვენ ყველაფერი საკუთარი ზიზღი. ჩემი სახლი, ჩემი ცოლი, ჩემი ბუნება, ჩემი რელიგია, ყველაფერი თითქოს გძურს. ვიღაც ინგლისელი ფილოსოფოსის ტერმინი ყოფილა ეს. არ ვეთანხმები არანაირად. ის ლიტერატორია და ლიტერატორი გარედან ხედავს ამ ყველაფერს, მაგრამ მე მართმადიდებელი ღვდელი ვარ და უფრო მეტ საჩიშროებას ვხედავ. ჩვენ ერთი პირი, ერთი აზრი და ერთი მიზანი არასდროს არ აქვს. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ საერთო ინტერესები ქართველებს არც ოჯახში გვაქვს, ცოლ-ქმარს, არც შეყვარებულებს, არც მაკაცებს, არც მეგობრებს, არც პოლიტიკოსებს, არც მთავრობას და არც ხალხს. ჩვენი ერის პრობლემა არის ის, რომ ჩვენ როგორც უზნაძე, დიმიტრი უზნაძე ამბობდა, რომ არ გვახასიათებს მიზანმიმართული სწრაფვა რაღაც გარკვეული მიზნისკენ. რა გვინდა? გავიძახით, რომ ცხონდებით, გავწყინდებით, სხვებზე უკეთესები ვართ, ვერ ვიტან ზანგებს, რუსებს, თურქებს, ინდოელებს, ერთმანეთს ვერ ვიტან. აი გააჩერეთ, აქედან რომ გახვალთ, ერთმანეთს კითხეთ, ხუთი ადამიანი ერთმანეთს შეეკითხეთ, ვის რა ინტერესები გაქვთ, არ დაემთხვევ არც ერთი. ყველას გვინდა, რომ ჩვენმა ქმარმა ლოთობას დაანებოს თავი, ჩვენმა ქმარმა ცოლმა წყევლას დაანებოს თავი, ფული ვიშოო, სამსახური ვიშოო, ყველას რაღაცა პირადი ინტერესები გვაწუხებს. მაგრამ ჩვენ ყველას ერთად ერთი ინტერესი უნდა ქონდეს, ერთხელ და სამუდამოდ დავანახოთ საკუთარ თავს და მტერს, როგორც შახაბაზი ამბობდა, რომ ქართველებსო ერთი პირი არ აქვთო და არც ექნებათო. შახაბაზი ლოცულობდა ამას, რომ ერთი პირი ქართველებს არ მისცეო. წარმოვიდგინე, რომ აი 80% ქართველს, ბევრია 80, 70%-ს რომ ერთი მიზანი ქონდეს ჩვენ, ნაბედნიერები ვიქნებოდით. არა, ჩვენ ყველას რაღაცა გვინდა. ყველა ჭყვაზე გვასწავლის, ყველა რაღაცას გვარიგებს, ყველა რაღაცას იგონებს, ყველა რაღაცას აყალიბებს. უნდათ რაღაცა ეკლესიაში შემოიტანო რაღაცა უცნაური წესები, უცნაური სწავლებები, უცნაური იდეოლოგიები. გუშინდელი ნაკურთხი დავასახელებ შავნაბადა სკოლა რო არის, მანდ ბავშვები არ მიიყვანოთ პირდაპირ გეუბნდებით რა. მაგ სკოლის დირექტორი არის იდიოტი, აფერისტი და მატყუარა კაცი, რომელიც რაღაცა მანქანებით ეკურთხა მეუფე იობთან და ეგრევე გამოიტანა ეკლესიის პრობლემები და რაღაც გარკვეული პირადი საუბრები მეუფესი პირდაპირ ეკრანზე და პირდაპირ დააპყოლა ხალხი. აი რისი ბრალია, რომ აკურთხებენ უღირს ადამიანებს. სტიქარი კი არა, იმას ეკლესიაში არ შეუშვებს საერთოდ, რომ ეკლესია ჩემოძირფასებო შიგნიდან ტყდება ყოველთვის. მე არ მეშინია იეჰოველების, ბაპტისტების, კათოლიკების, მე მეშინია ვაი ეპისკოპოსების, ვაი ღვდლების, ვაი მრევლის, მატყუარების, ორპირების, მოღალატეების. პირში რო გიცინიან და მერე პირს უკარო ჭორაობენ შენზე. აი ამ ხალხის მეშინია ყოველთვის. სიცილით და დუმილით გაიცემა ღმერთი. იუდამ რა გააკეთა რომ მივიდა? ეამბორა, ამბორით გასცა. ის ხალხი, ვინც პატრიარქს ეამბორება,
აი ისინი არიან პირველი მოღალატეები და ვინც მეფის ქოთანს ღურიან ღამე, ვინც ყველაფერი კარგად იციან საპატრიარქოში რა ხდება, ვინც იციან კარგად ეკლესიაში რა ხდება, ვინც იციან კარგად თავრობაში რა ხდება, მამაოსთან დაახლოებული პირები ვინც არიან კიდე ასევე, ისინი ხდებიან საწოყოთ პირველი მოღალატეები და რატო ვერა ხდები? ისეთი რა დავაშავეთ? ისეთი რა ხდება, რომ ასეთი ორპირები ვარ და ასეთი მათყუარები და ფლიდები ვარ ჩემოკარგებული? იცით როგორი ერთგულები უნდა იყოს ეკლესიის, როგორც ედუარდ შევარდნაძე, ბატონი რემი ვაშაკიძე მისმენს. ედუარდ შევარდნაძე ეშმაკის ერთგული იყო ბოლომდე, ჩემოძირფასებო. მალტის ორდენის კავალერი გახდა მალტის კუნძულზე. იმის მერე არ უღალატია არასოდეს ეშმაკისთვის და ბოლომდე მასთან არის. აი ესეთი ერთგულება გმართებს ჩვენ იესო ქრისტეს. ეშმაკის ერთგულები მეტი არიან ვიდრე ქრისტეს ერთგულები. ეშმაკის ერთგულება უფრო ძნელი არ არის? ხო უფრო ადვილია, რომ ღმერთის ერთგული იყო. რატო ვღალატობ ღმერთს? ძალიან ბევრი კითხვა დაუსვეს ღმერთს ადამიანებმა. გახსოვთ ესეთი კითხვები: ვინ ახარ შენ? ეკითხებიან. მეორე: სასუფეველში ვინ მოხვდება? ვინ დაჯდება შენ მარცხნივ და მარჯვნივ? როდის იქნება შენი მეორედ მოსვლა? როდის აღუდგენ ისრაელს სამეფოს? ეს კითხვები გეცნობათ, მაგრამ ერთი უცნაური კითხვა მინდა შეგახსენოთ, რომელიც ანდრია პირველ წოდებულმა დაუსვა ქრისტეს: რაბი, საცხოვრობ? ნახეთ რა საინტერესო კითხვაა. თქვენ რომ ადამიანს ეკითხებით საცხოვრობ, რას ნიშნავს? რატო ეკითხებით? მისვლა გინდა და გინდა ნახო, როგორ ცხოვრობს, საცხოვრობს, რას აკეთებს, ხო? და ქრისტემ რა უთხრა? ეს სიტყვები მინდა რომ დაემახსოვროთ: მოვედ და იხილე. თუ გინდა რომ ნახო საცხოვრობს ქრისტე, ქრისტე გეუბნება: მოვედით ჩემ და ყოველნო მაშრავლად თვით მძიმე და მე განგისვენებ თქვენ. თუ გინდა გაიგო საცხოვრობს ქრისტე, ჩაიხედე შენს გულში. იქ მას ვერ ნახავ, ესე იგი შენ არ ახარ მასთან. აქედან გამომდინარე, თუ გინდა გაიგო სად არის ქრისტე, შენი გული დაუთმე მას და შენ გულში შემოვა ის. კი არ დაუძახებ, კი არ დაურეკავ, SMS კი არ მიწერ, როგორც კი კარებს გააღებ, იქავე დაგხვდება ქრისტე, იმიტომ რომ ის დგა და აკაკუნებს შენი გულის კარებზე. თუ შენ გაუღებ მას, რას ნიშნავს გულის კარების გაღება? გულის კარების გაღება იწყება, როცა ნათლისღების საიდუმლოება აღესრულება. თქვენ პაშინ პატარები იყავით, ზოგი დიდი იყავით და როცა შეფუცება მოხდა და ვთქვით, რომ განვეშორები ეშმაკისაგან, ყოველთა ანგელოსთან მისთაგან, ყოველთა მსახურთა მისთაგან და ყოველთა, რა ვიცი, მის მიმდევართაგან, აი მაშინ ხდება იესო ქრისტეს მოწვევა. თუმცა ჩვენ ეს ყველაფერი არ ვიცით რა მოხდა მაშინ, როცა თქვი პირველი აღსარება, როცა პირველად აგიჩქარდა გული ზიარების, როცა პირველი ქადაგება მოისმინე, როცა პირველად შეყავი ოლარის ქვეშ თავი, როცა მოძღვარმა მხარზე გიამბორა, ითხრა: შენ ღმერთს უყვარხარ, მეც მიყვარხარ, ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნება. სახარებაში ყველაზე მეტჯერ წერია სიტყვა: ნუ გეშინია, დაემახსოვრე. ეს არის სული წმინდა: ნუ გეშინია, მე შენთანა ვარ, მე გავიმარჯვე ამ სოფელზე. მაგრამ ჩვენ გვეშინია, გვეშინია იმიტომ, რომ ჩვენთან არ არის ღმერთი. ჩვენ კი ვიძახით, რომ ღმერთი არის ჩვენთან, არც და იყოს, მაგრამ ჩვენთან ღმერთი ვერ გაჩერდება, ჩემოძირფასებო. რომ ჭორიკნები ვართ, შურიანები ვართ, ბოღმები ვართ, ბოროტები ვართ, ელემენტარული საიდუმლო შენახვა არ ვიცით, რა უნდა შენთან ღმერთ, ჩემოძირფასო? და თუ გინდა რომ იყოს, აუცილებლად დაიმახსოვრე, რომ გჭირდება მადლი. იმიტომ დავსვი ეს შეკითხვა მე, რომ ეკლესიაში როცა მიდიხარ, იცოდე რომ იქ გელოდება შენ იესო ქრისტე. ნუ ელოდები სხვა რაღაც რაღაცებს, იქ დავანთებს ანთელს, იქ ავანთებს ანთელს, იქ ამას გავაკეთებ, იქ იმას ვნახავ, იქ იმას ჩავიხუტე, მამაოს მოეფერები, აღსარებას ვიტყვი, ვეზიარები, ქადაგებას მოვისმენ. ეს ყველაფერი არის საშუალებები, რომ მადლი მივიღოთ. და მადლი როგორ უნდა მიიღო? როცა აი დილა თქვენ ვისაც გიგზავნით ხომ SMS-ებს, მოგწერეთ სულხან საბა ორბელიანის ლექსიკონიდან, ქართული ენის ლექსიკონიდან მოგწერეთ სიტყვები. აი მადლი რა არის? თქვენ რომ მიხვდეთ, რომ მადლს აკეთებ თუ არ აკეთებ, ხო? ხანდახან არის თქვენ მადლს გონია რომ აკეთებ, მაგრამ ის მადლი არ არის. ვერაფერს ვერ იღებ, მე რა წინდება ამ მადლის კეთება? დაიძახი, აღარ გავაკეთებს იკეთეს, ვერ დავანახე, რასაჭიროა, არაფერი არისულება, ღმერთი ვერ ხედავს და ასე შემდეგ. მადლი ეს არის, რომელმან არცა ნაცვლისგებისთვის,
არცა მოყარეობისთვის, არცა შიშისთვის და არცა სიყვარულისთვის კეთილი და ქველი საქმე გააკეთოს. ეხლა ნენელა მივყვეთ. როცა შენ მადლს აკეთებ და სიკეთეს იმიტომ, რომ ნაცვალ გებას ელოდები იქიდან. არ არის ეს მადლი დაემახსოვრეთ. ვერ დავანახე სიკეთე შვილებს, მრევლს, მოძღვარს, მეგობარს, დედმამიშვილს. ბევრჯერ გითქვავთ თქვენ ეს, ბევრჯერ გითქვავთ, რომ აი ვერ ხედავს ვერავინ და რა აზრი აქვს ამ მადლის კეთებას. ეს უკვე მადლი არ არის. მეორე, მოყვარეობისთვის. ოჯახის წევრია, ნათესავია, მეგობარია, მოყვარულია, ნათესავია, ახლობელია შენი და იმიტომ უკეთებს სიკეთეს და ყოველ საქმეს, რომ შენი ახლობელია. არც ეს არის მადლი, დაემახსოვრეთ კარგად. გეცნობათ ეს მდგომარეობა და არც იმიტომ არ გვიფასდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ მოყარი, ქართველია, მართმადიდებელია, მოგვარია, ერთი კუთხიდანა ვართ, ბიძაშვილები ვართ, მამიდაშვილები ვართ და ასე შემდეგ. არცა შიშისთვის. ზოგი მადლს აკეთებს იმიტომ, რომ ეშინია ჯოჯოხეთის, ეშინია, რომ მოკლედ, რა ვიცი, სამოთხეში ვერ დაემკვიდრება, ეშინია ძალიან ბევრი რამეს და ამის გულისთვის აკეთებს მადლს. და ყველაზე საინტერესო მეოთხე, ეს არის სიყვარულისთვის, რომ ვიღაც კონკრეტული პიროვნება გიყვარს. ეს შეიძლება მოძღვარი იყოს, შეიძლება ქმარი იყოს, ძოლი იყოს, აპატიეც საყვარელი იყოს, შეიძლება გიყვარს რა პიროვნება უბრალოდ და აი იმიტომ აკეთებ ამას არ გეთვლებათ. აი ამ ყველაფერს რო გამოვრიცხავ ჩვენ, რომ რაღაცა სამაგიერო რომ მივიღო, ჩემი ნათესავია, შიში მაქვს და სიყვარული მაქვს, აი ამ ყველაფრის გარეშე რომ გააკეთებ მადლს, აი მაშინ მიიღებ მადლს. და იმიტომაც არ აგვაქვს მადლი, რომ ჩვენ აი ამას ამიტომ არ ვაკეთებ. აი ამიტომ არის, რომ დღეს ქრისტე შორს არის ჩვენგან. იმიტომ არის ჩვენი ქვეყანა ესე უმადლოდ. იმიტომ არის ჩვენი ეკლესია დღეს ფაქტობრივად, რა თქმა უნდა, მადლი არის ეკლესიაში, მაგრამ აი უყურებ ჩემო ძვირფასებო, ელემენტარულია, კიდე მინდა გითხრათ. სპეციალურად რო ჩამოვივლი ხოლმე სამებასთან ელიიდან, რო ვეშვები, ხედავ თავსაფარიანი ხალხი, ზოგი კითხულობს, ზოგი ხელში უჭირავ ლოცვანი, ფსკნილები და ისე გაგივლია გვერდზე, რომ აი ზედარ შემოხედავენ საერთოდ რა და ესე გაშტერებული ვიყურები. გული მტკივა ძალიან ბევრ ამაზე. ელემენტარულად აქაც ეკლესიაში რო შემოდიხარ, არ გეცკინოთ რა. ზედარ გვიყურებ საერთოდ. ან შეიძლება თუ გაგიღიმე, გამიღიმო. კურთხევის აღებაზე არ არის ლაპარაკი, მშვიდობა, მამაო გაგიმარჯოს და ესეთი რაღაც რა იყო, შვილო, რა გჭირს, ით ვერ გასწავლე. რა მნიშვნელობა აქვს, ვისი სულიერი, ჯერა სულიერი შვილი ხარ, სულიერი შვილი არა ისა კიდე რა. უბრალოდ რელიგიური პიროვნება ხარ, რაღაცების გეშინია და დაიწყე სიარული ეკლესიაში. შენ რო შენი მოძღვარი გიყვარდეს, სხვა მოძღვარსაც მოეფერებოდი, სხვა მოძღვარიც გეყარებოდა. თვალებში გეტყობოდა, წინა კვირას გთხოვეთ, რომ გაიღიმეთ მეტი, ნუ იყურებით შეწუხებული სახეებით, ნუ იყურებით დაბოღმილი და დანაღულიანებული სახეებით. ვიცი, რომ პრობლემები ბევრია, მაგრამ რომელიც შეუძლია ამ პრობლემების მოგვარება, მაგრამ ჩვენ ამისი რწმენა არ აგვაქვს, ამდენი მადლი არ აგვაქვს, ამდენი სიკეთე არ აგვაქვს. ეხლა ვლაპარაკო და დადიხარ და ეხლა მე არ მინდა რომ თქვა, რომ გაჩერდი, სადმიდი ხარ, სირცხვილია ჩემო კარგებო რა. არ გაინტერესებს, წადი და გარეთ ისეირნე ჩემო კარგო. ხადაგებ და თქვენ დადიხართ ეხლა და აქეთ იქით გამოშტერებული სახეებით იყურებით. რა შეგვიჭირდება, რაზე მოხვედით, რა გინდათ, კითხვას გისვავთ. იესო ქრისტე ლუკას სახარებაში ამბობს, რომ იესო ძეხვთისა როცა მოვა, ყოვებს დედამიწაზე რწმენას. ანუ ჭეშმარიტი მორწმუნე ადამიანები უკვე აღარ იქნებიან. ეხლა მინდა ერთი კიდევ რაღაც მომენტი გითხრათ რა. აი უცხო ადამიანი, ვთქვათ უცხო პლანეტელი, ან ათეისტი, ან ისეთი ადამიანი, ვისაც აინტერესებს რა ხდება. და მოვიდა და გნახათ აღდგომა ღამეს. და ცეცხლი რომ მოარბეინა ვიღაცამ, ვთქვათ, იერუსალიმში ვიყავით, ცეცხლი ჩამოვიტანე და ის რო გააჩერო 1-2 თვის მერე, მოდი აქ შენ უკაცრავად. შენის არა ხარ ცეცხლი რო ჩამოვიტანე და იერუსალიმში რო იყავი, კი, მე ვარ. სადა ხარ ახლა? რა ვიცი, არამცალია, რა დავდივარ ეკლესიაში. მერე კიდე წავალ და კიდე ჩამოვიტან ცეცხს. აა, ცეცხლის ჩამოსატანად იყავი? და მაცხოვრის აფლავინა ხე, რა შეგწირდებოდა? რა თქმა უნდა, ხრეს აიჩეჩავს, რომ ბარაკა კონდეს სახში. მერე მოვა თქვენთან და გეტყვით, თქვენის არა ხარ
ქრისტე აღდგა რომ ყიროდით და გაკიოდით. ის არა ხარ, ხო? სადა ხარ ახლა? ხო, რა ვიცი, არამცალია რა, ბაზრობაზე ვარ, ნაკვეთი ვიყიდე, ცოლი მოვიყვანე, ან გავთხოვდი, არამცალია. მომავალ აღდგომას ხო კიდე მიხვალ, მარა მიხვალ რო საერთოდ. მოგიწევს მისვლა ეკლესიაში მომავალ აღდგომას? ან შენ დიდი ხანია რო არ ყოფილი ხარ და დაკლაკნილი რო მიხვედი მამაოსთან გაოფლილი და ვითომ სინანულური ქონდა მამამ რო გითხრა, კარგი ეზიარე და კიდე რო დაიკარგები. ვის ატყუებს შილო ერთი მითხარი რა? ვის ჭირდება ანეგეთი ცეცხლი, ანეგეთი იერუსალიმი, ანეგეთი ზიარება? ვის ვატყუებს ჩემო კარგებო? მამები გვირჩევენ რომ ყველა ადამიანის გულში ანთია პატარა კოცონი. ა ჩვენ ქართველები ვართ, წვადი გვიყვარს ყველას, ხო? აი ნახშირი მაყალი როგორ უნდა გააცხელო, რაღაცა უნდა დაასხა და მე სული უნდა შებერო, მე უნდა უნიაო ესე ხო, რომ კარგად აინთოს არა? აი ესე უნდა შეუბერო შენ გულში. აი ესე უნდა ჩაბერო, ჩასუნთქო სახარება, ზიარება, აღსარება, რომ არ ჩაქრეს ის კოცონი. არ ჩაქრეს, თორე ვეღარ მიხვალ აღდგომამდე. ვეღარ ჩახვალ იერუსალიმში. ვერ გაიგებ სად არის იესო ქრისტე, ვერაფერსაც ვერ გაიგებ და მე გეტყვის უფალი რომ შენ რომ მეუბნეოდი უფალო მე არ გიცნობ შენ გეტყვი, იმიტომ რომ შენ იყავი მონქმედი უსჯულოებისა. და მონქმედი უსჯულოებისა იცი რა არის? ცეცთაყვანისმელი რო ხარ, კეფთაყვანისმელი რო ხარ და რომ გონია რომ მართლმადიდებელი ხარ და ამ დროს ათეისტი რო ხარ, წარმართი რო ხარ, მართლმადიდებელი წარმართი რო ხარ და ვერცხლის მოყარე რო ხარ და არ გესმის საერთოდ რასაკეთებ. ამიტომ ჩემო ძირფასებო, ჩვენ ასეთები არ ვიყოთ. ის გულის ტკენა, ის მცირედ მორწმუნეობა, ის ვითომ მარხვა, ის სიძულვილი რუსების მიმართ, იმ მამათმავალი ადამიანის მოსმენა, ფეხბურთის გულშემატკივრობა, ცოტა ხანი გვერდზე გადავდოთ, ის წავა თავის სამშობლოში. სოფლიო ჩემპიონი დამთავრდება. რუსები თავისთავად მიხედავენ, ჩვენ ჩემთავს მივხედოთ, მოდი რა. ჩვენ სულს მივხედოთ, ჩვენ ქვეყანას მივხედოთ. საერთო ინტერესები კონდეს ცოლ-ქმარს, ოჯახის წევრებს, შვილებს, მართლმადიდებლებს, ქართველებს, ყველა ეროვნებას, ვინც საქართველოში ცხოვრობს. თორე ისე აღვიგებით პირისაგან მიწისა, როგორც ეგვიპტე აღიგავა, როგორც ლათინები აღიგავნენ, ჩვენზე დიდი ქვეყნები საკმაოდ. პრუსია აღარ არსებობს ევროპაში და ძალიან ბევრი ქვეყანა მალე აღარ არსებობს, იმიტომ რომ მოგუგუნებს გლობალიზაცია, მოგუგუნებს. აი ამ გლობალიზაციაში ისე გავიჭკლიტებით, როგორც ჭიაყელები. ვის ჭირდები, რაში ჭირდები? ერთადერთი მთავარი ფასეულობა ჩვენთვის ეს არის მართლმადიდებლობა და ეს არის ეროვნულობა. სხვა ჩვენ ვერ გადაგარჩვენს ვერავინ და გთხოვთ რომ ვიყოთ ამ ორი უდიდესი ფასეულობის ერთგული წმენით, იმედით და სიყვარულით. ჩვენთან არ ზღმერთ. ამენ.